საქართველოს მორიგი მხარდაჭერა როგორც სწორი საგარეო პოლიტიკური კურსის შედეგი, ასე აფასებენ ოფიციალურ თბილისში ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნის თანაშემწის განცხადებას. დეპუტატების შეფასებით ფილიპ გორდონმა კიდევ ერთხელ გააჟღერა შეერთებული შტატების პოზიცია, რომ საქართველო ისევ პრიორიტეტია და ამ საკითხზე რუსეთთან განსხვავებული პოზიციები აქვთ. ქართველი კანონმდებლების განცხადებით, თუ კი ქვეყანა არჩეულ საგარეო კურსს გააგრძელებს, დეოკუპაციის პროცესი გარდაუვალია, რაც საერთაშორისო საზოგადოების აქტიური ზეწოლის შედეგად უნდა მოხდეს. ფილიპ გორდონმა საქართველოს საკითხზე ბრატისლავაში გლობალური უსაფრთხოების საერთაშორისო კონფერენციაზე ისაუბრა. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ასევე ის, რომ აქტუალობას არ კარგავს ზოგადად საქართველოსთან მრავალმხრივი ურთიერთობები, დემოკრატიის, ეკონომიკური რეფორმების განვითარება, რაც უნდა იყოს უპირველესი წინაპირობა ბატონი გორდონის აზრით საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის და ჩვენი ქვეყნის სახელმწიფოებრივ სივრცეში აფხაზებისა და სამხრეთ ოსეთში მცხოვრები თანამოქალაქეების ინტეგრაციის. ეს ნიშნავს იმას, რომ ზოგადად ჩვენი ვექტორი საგარეო პოლიტიკური არის სწორი და ეს ნიშნავს იმას, რომ აუცილებლად სანამ არ მოხდება საქართველოს დეოკუპაცია, მუდმივად რუსეთს შეახსენებენ და უკიდურეს შემთხვევაში დაუწესდებათ რუსეთს აუცილებლად სანქციები და ეს სანქციები იქნება ის ბერკეტი, რომელიც მოახდენს საქართველოს დეოკუპაციას. რაც უფრო ხშირად და მეტჯერ იქნება ნახსენები სიტყვა ოკუპაცია და დეოკუპაცია ჩვენი ქვეყნისა, მით უფრო სწრაფად მოხდება ეს დასრულდება ეს პროცესი.